იცოდი რომ დედამგელთან დედობრივი ინსტინქტის გამო პრობლემები არ ქონებოდა, მაგრამ მამამგელი როგორ მოიქცეოდა, არ ვიცოდი. გაიწიე. მას შემდეგ წვიმების 10 სეზონი გავიდა. ხშირად ვაკითხავდი, გავჩერდებოდი და თვალს ვადევნებდი, როგორ იზრდებოდა ადამიანის ლეკვი. იგი ხროვაში ყველა მგლის საყვარელ არსებად იქცევა. მართლაც ბედნიერი იყო. მაგრამ ისიც მესმოდა, რომ ოდესღაც ბავშვი თავის ჯიშსა და ჯილაკს უნდა დაბრუნებოდა. გაიწიე? მოდი აი ვიდეოს უკვე, მოდი განახო აი. მგლის ხროვის უხუცესნი სათათბირო YouTube-ზე უნდა დავდო. საქმე ის იყო, რომ ჯუნგლების ანყარებს შარხავი დაბრუნდა. რატო ყვირი ხარ დავით? უნდა გადაეწყვიტა მაუგლის ბედი. ნუ ყვირი ხარ. შერხანი ადამიანის ლეკვსაც მოკლავს და მის დამწყელებსაც მიაყოლებს. თანახმა ხართ, რომ მაუგლი ადამიანთა სოფელს დაუბრუნო. ამ ამბავს მამამისს მე ვაცნობებ. რამა? აქ მოდი. ისმენა გელა. საბჭომ გადაწყვეტილება მიიღო. ადამიანის ნაშიერი ხროვაში ვეღარ დარჩება. აქაურობა დაუყოვნებლივ უნდა დატოვოს. უნდა დატოვოს? ვწუხარ რამა, მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის. მაგრამ როგორ? მაუგლის შვილი ვინც მიყვარს. რანაც სრული უფლება აქვს ჩვენი ხროვისგან დახმარება მოითხოვოს. რამა, ხომ იცი შერხანს ვერ მოერევით? ბიჭი ერთ დღესაც ვერ გაძლევს ჯუნგლებში მარტო. აკელა, იქნებ მე შევძლო დახმარება. შენ ბაგირა. როგორ უნდა დაგვეხმარო? ადამიანთა ერთი სოფელი ვიცი, სადაც ბიჭი უსაფრთხოდ იქნება. მე და მაუგლი ჯუნგლებში ხშირად სეირნობთ და დარწმუნებული ვარ, ახლაც გამომყვება. მასე იყოს. დროს თუ დავკარგავთ. წარმატებას გისურვებ. 1 2 3 დაიწყო. ჯო, კარგად.